მოგესალმებით, ეს ტაბულა, მე ლევან სუთიძე ვარ, თქვენ უყურებთ გადაცემას საუბარი რელიგიაზე, რომელიც იწერება ეროვნულ ბიბლიოთეკაში. დღეს გადაცემის სტუმარია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის ხელმძღვანელი თამთა მიქელაძე, რომელთან ერთადაც ვისაუბრებ რელიგიაზე, ჩაგვრასა და სიღარიბეზე, ასევე რელიგიის ლიბერალური კრიტიკის ალტერნატივებზე საქართველოში. Არა მხოლოდ და ძირითადად აქცენტს დავსვავთ მემარცხენე კრიტიკის ალტერნატივაზე. Თამთა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. თქვენთვის ეს პატივია. მე მინდა გადაცემა დავიწყო ასეთი კითხვით. ძალიან ხშირად ლიბერალური კრიტიკა, რელიგიის ლიბერალური კრიტიკა საქართველოში ბრალდებულია ხოლმე იმაში, რომ ის იყენებს ერთგვარ დიქოტომიას, რომელიც პირობითად შეიძლება აღვწეროთ ასე: ბნელები და ნათლები. რომ არსებობენ რაღაცა ბნელეთის ძალები, რომლებიც ასე ვთქვათ, ფუნდამენტალიზმს წარმოადგენენ, ან რელიგიურ ექსტრემიზმს, ან რელიგიურ ძალადობას ქადაგებენ, და მეორე მხრივ პროგრესულები, რომლებიც მათთან დაპირისპირებაში არიან, ხო? ეს ბნელები ნათლების დიქოტომია შეგვიძლია უწოდოთ პროგრესულები, ცივილიზებულები და ველურები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აი ამ გამარტივებაში, სიმპლიციზებაში, სწორხაზოვნებაში არის ხოლმე დადანაშაულებული დომინანტური ლიბერალური კრიტიკა, რომელიც საქართველოში არსებობს რელიგიის მიმართ. Თუ ეთანხმები ამ მოსაზრებას და თუ კი რა მისცემდა ამ კრიტიკას სიღრმეს და აი აქვე მაინტერესებს შენი აზრი, როგორ შეიძლება ამ ყველაფერში გავარჩიოთ ერთი მხრივ ხალხი, რომელიც ასე თუ ისე იზიარებს ამა თუ იმ ქსენოფობიურ, ჰომოფობიურ, ვთქვათ, შეხედულებებს ან განწყობებს, და მეორე მხრივ ის ინსტიტუტები, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ აწარმოონ ეს განწყობები. გამარჯობა, ჩემთვისაც პატივია თქვენთან სტუმრობა და დიდი მადლობა, რომ დრო დაუთმეთ სწორედ სხვა ალტერნატიულ კრიტიკას რელიგიის საკითხების. უნდა ითქვას, რომ ჩვენ საზოგადოებაში დღეს ორი გაბატონებული დისკურსი გვაქვს. ერთის მხრივ ეს არის კონსერვატიული დისკურსი, რომელიც დგას კოლექტური გადარჩენის, სიძველის, დაბრუნების, აღდგენის იდეაზე და რომელიც, ასე ვთქვათ, აგრესიულად ცდილობს საჯარო სივრცეების მონოპოლიზებას. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ კონსერვატიული ჯგუფის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი აქტორი ეკლესია და მისი კიდევ უფრო რადიკალური ჯგუფები, სოციალური, რელიკლერიკალური თუ რაღაცა პოლიტიკური ჯგუფები. და მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, ნეოლიბერალური პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც პრინციპში შეგვიძლია ითქვას, რომ დამოუკიდებლობის შემდეგ, მაგრამ კიდევ უფრო აქტიურად ვარდების რევოლუციასთან სიახლოვეს და შემდგომ პერიოდში ლაპარაკობენ ღიაბაზრებზე, უპირობო თავისუფლებაზე, დერეგულაციაზე და პროგრესის იდეაზე, რომელიც სწორედ თავისუფალი ბაზრის და უპირობო თავისუფლების მდგომარეობაში მიიღწევა. ეს გარკვეულწილად ნეოლიბერალური პროგრესის დისკურსია, რომელიც სწორედ არსებითად დგას იმ აზრზე, რომ თავისუფლება ჩვენ უკვე გვაქვს და ეს თავისუფლება უნდა გამოვხატოთ და ამ თავისუფლებით უნდა ვისარგებლოთ, ხო? და სამწუხაროდ ამ ორ დისკურსს შორის ჩვენ მუდმივად ხედავთ დაძაბულობას, დაპირისპირებას სხვადასხვა პოლიტიკური მოვლენების დროს. ეს წინააღმდეგობები კიდევ უფრო აშკარა ჩანს, თუმცა ეს დიქოტომია შეიძლება ითქვას, რომ არ აღწერს იმ რეალობას, რომელშიც ჩვენი საზოგადოება იმყოფება და ჩემი მთავარი კრიტიკაც სწორედ ამ საკითხს მიემართება. ზოგადად, როდესაც ვთქვათ, იგივე რელიგიის კრიტიკაზე ან ეკლესიაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ მნიშვნელოვანია რაღაც დათქმები გავაკეთოთ, ხო? ერთის მხრივ ჩვენ შეიძლება ვაკრიტიკოთ საპატრიარქო როგორც პოლიტიკური ინსტიტუცია, რომელსაც აქვს აკუმულირებული ძალიან დიდი პოლიტიკური და სოციალური კაპიტალი და ამავდროულად ფინანსური კაპიტალი, და რომელიც ერევა სახელმწიფო გადაწყვეტილებებში და გარკვეულწილად პოლიტიკურ დღესწესრიგსაც განსაზღვრავს ხოლმე, ხშირად მისი ჩარევით გარკვეულწილად
გამარკვეული ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული რეფორმებიც შეწყვეტილა ან ჩავარდნილა. მეორე მხრივ ბუნებრივია, რომ ჩვენ გვაქვს რელიგიური პრაქტიკები მიკროსოციალურ დონეებზე, თქვა ცალკეული თქვა მონასტრები, ეკლესიები, რომლებიც შეიძლება ადგილზე რაღაც პოზიტიულ ალტერნატივას სოლიდარობის სივრცეებს ქმნიდნენ. დამდროულად ჩვენ გვყავს საზოგადოების დიდი ნაწილი, რომელიც სწორედ აი ამ ზემოთ ახსნილ დიქოტომიაში მონიშნულია, როგორც ეს კონსერვატიული ჩამორჩენილი, ნაკლებად ცივილიზებული და ნაკლებად ევროპული უმრავლესობა, რომელიც უნდა განათლდეს, რომელიც უნდა გამოვიდეს ამ სიბნელიდან და ძალიან ხშირად მთავარი მარკერი ამ განათლების თუ გამოსვლის არის განათლება და თავისუფლების აი ამ იდეებთან ზიარება, რომელსაც დღეს ნეოლიბერალური პროგრესის იდეა გვთავაზობს. ზოგადად უნდა ითქვას, რომ მაგალითად პოსტსაბჭოთა სივრცეში საქართველო ძალიან ხშირად დასახულია არა მხოლოდ ჩვენი საზოგადოების მიერ, არამედ ვთქვათ იგივე გლობალური აქტორების მიერაც, როგორც უფრო პროგრესული პოლიტიკური პროექტი, ხო, რომელიც წინ არის დემოკრატიული განვითარების კუთხით. თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩვენ თუ ძალიან მნიშვნელოვან ეკონომიკურ და სოციალურ მონაცემებს ჩავხედავთ, საქართველო არის ყველაზე ეკონომიკურად უთანასწორო ქვეყანა პოსტსაბჭოთა სივრცეში, ეს არის ქვეყანა, სადაც ყველაზე მაღალი ხარისხით არის მიგრაცია და 1.700.000 სამდე ადამიანია საქართველოდან გასული, ჩვენ ვიცით, სადაც დემოგრაფიული ჩავარდნა ძალიან მაღალი და სიღარიბე თუ ეკონომიკური განვითარება ასევე ძალიან მაღალ მაჩვენებლებს აღწევს. ამიტომ, როდესაც ჩვენ აი ამ უმრავლესობაზე ვლაპარაკობთ, ძალიან ხელაღებით ხოლმე, როგორც ჩამორჩენილზე, რომელიც აი რაღაც იდეებს მისდევს, ხო, კონსერვატიული სიძველის და ტრადიციების, სინამდვილეში ჩვენ არასდროს ვართ დაინტერესებული იმ გამოწვევებით, რომელიც მათ უდგათ იმ ჩაგვრის გამოცდილებით და იმ ჩაგვრის რეალობით, რომელშიც ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი არის. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ამ საკითხებზე ვლაპარაკობთ, ძალიან მნიშვნელოვანია მოვახდინოთ იმ სტრუქტურული მიზეზების ანალიზი, რომელიც იწვევს რეალურად ეკონომიკურ ჩაგვრას. ხო, პირველ რიგში მოდი ასე ვთქვათ, რომ 90-იანი წლებიდან, მაგრამ კიდევ უფრო რადიკალურად ვარდების რევოლუციის შემდეგ, ნეოლიბერალურმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ, რომელიც გულისხმობდა სრულ დერეგულაციას ბაზრების, რომელიც გულისხმობდა სოციალური კეთილდღეობის მექანიზმების მოშლას, შრომის პოლიტიკის ასე ვთქვათ, რეალურად შრომის პოლიტიკიდან ყველა მნიშვნელოვანი გარანტიის, შრომის უსაფრთხოების ნაწილში, ექსპლუატაციის ნაწილში თუ ასე შემდეგ, ხო, აი ამ გარანტიების განადგურებას გამოიწვია ის, რომ ჩვენი საზოგადოება მივიდა იმ მდგომარეობამდე, როდესაც ჩვენ ყავდა გარკვეული ელიტარული ეკონომიკური და პოლიტიკური ჯგუფები, რომლებაც მოახერხეს გამდიდრება და დანარჩენი საზოგადოება, რომელსაც ბაზისური პირობებიც არ აქვს ცხოვრებისთვის, კეთილდღეობისთვის, ჯანდაცვისთვის, სათანადო განათლების მიღებისთვის, დღეს მაგალითად უკიდურესად ღრმა ხარისხი და უთანასწორობა შედარებით შეძლებულ და ღარიბ საზოგადოებებს შორის, ოჯახებს შორის განათლების მიმართულებით. და ბუნებრივია, რომ ჩვენ რეალურად ჩვენ გვაქვს ორი რეალობა საქართველოსი, ხო, ისე ასე ვთქვათ, გაორებული რეალობა, როდესაც ჩვენ ერთის მხრივ გვეუბნებიან, რომ გარკვეულად გარკვეული პროგრესი გვაქვს, ევროპული ქვეყანა ვართ, ამ გზაზე ვდგავართ, სამოდელო ქვეყანა ვართ პოსტსაბჭოთა სივრცეში, მაგრამ ჩვენ ყავს უკიდურესად ღარიბი საზოგადოება, რომელსაც არ სოციალური პერსპექტივა აქვს, მათ დიდ ნაწილს უიმედობებით არის მოცული და ის რითაც ჩვენ გადარჩენას ვახერხებთ, ეს არის სეზონური მიგრაცია მეზობელ ქვეყნებში, რაღაც მძიმე შრომით პირობებში მუშაობა, სადაც ექსპლუატაციაც კი გარკვეულწილად პრივილეგია და გადარჩენის გზაა. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ აი ამ უმრავლესობას ასეთად მოვნიშნავთ, გავაკეთოთ ამის პოლიტიკური და სოციალური ანალიზი, ვინ არის ეს უმრავლესობა. აი თქვათ, იგივე თუ ადამიანის უფლებათა დომინანტ სამართლის რაზე დომინანტურ აზრს გაუყვებით, ძალიან ხშირად ცალკეული უმცირესობების უფლებებზე ლაპარაკის დროს ჩვენობთ, რომ ადამიანის უფლების იდეა უმრავლესობას ბოჭავს და უმრავლესობის ტირანიისგან იცავს სხვებს. რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად სწორია. მაგრამ ძალიან ხშირად ესე კომიკურად ჩხერს ხოლმე და გაშარჟებული ეს იდეა, რომ ამბობენ ვიღაცებს, რომ უმრავლესობასაც ხო აქვს უფლებები და ჩვენობთ, რომ არა, იცით, რაღაცა ლიბერალური თეორია ასეთია. მაგრამ სინამდვილეში უმრავლესობასაც აქვს უფლებები. და სწორედ იმის გამო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი
სოციალური უფლებები, როგორც არის ჯანდაცვის განათლების უფლება, სოციალური დახმარების უფლება, სათანადო საცხოვრების უფლება, შრომითი უფლებები, ღირსეული ცხოვრების უფლება, როგორც უფლება არ არის პოლიტიზირებული და არტიკულირებული როგორც ასეთი ჩვენს ქვეყანაში. ხო ძალიან ხშირად ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ გვაქვს ესეთი რეალობა, როდესაც აი ამ პრობლემებზე, რომელიც ჩვენ საზოგადოების უმრავლესობას აწუხებს, არავინ არ ლაპარაკობს, ის არ არის პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილი, ის არ არის დღის წესრიგში საერთოდ არტიკულირებული ულირებული და ჩვენ ვართ აი მდგომარეობაში, როდესაც რაღაცა გამოცდილების არ მქონე რაღაცა მშელობებს ვიღებთ. მე გეთანხმები დიდწილად რაღაც თვალსაზრისით იმაში, რომ ლიბერალური კრიტიკასაც ვერ დავარქმევთ, ხო? ეს არის რაღაცა ლანძღვა, ხო? ადამიანთა ნაწილს რო ბნელებს უწოდებ, ან ველურებს, ეს არის გარკვეულწილად რაღაც თვალსაზრისით ლანძღვა, ხო? კრიტიკა მოიცავს რაღაც უფრო მეტს, ვიდრე შეიძლება ვინმეს უწოდო ბნელი ან ჩამორჩენილი, ხო? მეორე მხრივ, ბოლომდე ლიბერალური კრიტიკა ამას არ გულისხმობს, ხო? რაღაც თვალსაზრისით ის არის აქცენტირებული სწორედ იმ ჩამოყალიბებულ, ხო? უკვე ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებზე, რომელთა ნაწილი არის აღიარებული, ნაწილი არ არის, ხო? როგორც რაღაცენ ჩამოთვალე, ხო? მაგრამ რაღაც ნაწილი არ არის ასე საყოველთაოდ მიღებული დასავლურ ცივილიზაციაში, ხო? რომელშიც წარმოებდა ეს იდეები. მაგრამ მეორე მხრივ მე ამაში გეთანხმები აბსოლუტურად, რომ ეს დიქოტომია რაღაც თვალსაზრისითან გამოიყენება თავად აი ამ ეგრეთ წოდებული კონსერვატული ჯგუფების მხრიდან იმისთვის, რომ შეაფერხოს თქვათ რეაგირება ძალადობაზე ან ადამიანებს მისცეს შესაძლებლობა მეტად გაიხსნან იმ იდეების მიმართ, რომელიც ჩვენს კონსტიტუციაში აღიარებულია, ხო? რელიგიის თავისუფლების მიმართ, განსხვავებულის მიღების მიმართ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ამის პარალელურად არსებობს თავად მემარცხენეებშიც მემარცხენე კრიტიკა, გარკვეული ფუნდამენტური ან ფუნდამენტური მემარცხენე ინტერპრეტაციების მიმართ, რომელიც მარქსს ჰქონდა, ხო? აი ცნობილი მარქსისტული მეტაფორა, რომ რელიგია არის ხალხის ოპიუმი და ჩვენ ვხედავთ ამ ყველაფერში, შესაბამისად რაღაც თვალსაზრისით მემარცხენე კრიტიკა ხდება ხოლმე უკიდურესად მატერიალისტური და პრაქტიკულად გამორიცხავს რელიგიის როგორც პოზიტიური სოციალური მოვლენის საც დანახვას, ხო? რაღაც თვალსაზრისით. როგორ ფიქრობ, ამ დისკუსიაში როგორ არის გააზრებული აი ეს მეტაფორა? რა მსჯელობები მიმდინარეობს და იწარმოება აკადემიურ სივრცეში და თავად შე როგორ ხედავ აი ამ რელიგიის როლს დღეს, ხო? ქვეყანაში ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ის რელიგიური ინსტიტუტი არა მხოლოდ, ხო, გამოიყენებიან როგორც თავად თქვით, გამოვიყენებ ამ ლექსიკას ჩაგვრის ინსტრუმენტად, ხო? რაღაც თვალსაზრისით, რომ ისინი არიან ჩაგვრელები, ინსტრუმენტები, კი არა, ჩაგვრელები. შესაბამისად, მემარცხენე წრეებშიც კი ძალიან ხშირად რელიგია აღქმულია როგორც თავი ჩაგვრელი, აი ამ ოპიუმის მეტაფორით ისევ და ისევ. კი, მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველ კითხვას ოდნავ გავაგრძელებ, პრინციპში თქვენ კითხვაში ციყო ცოტა გაგრძელებული და მერე მეორე საკითხზე გადავალ. ხო, ამდენად კიდევ უფრო სტრუქტურულად რო ვთქვათ, ჩვენ საზოგადოებაში დემოკრატიული პროცესები დაიწყო პროგრესის იდეით, მაგრამ ეს პროგრესის იდეა დღეს არის ვიწრო ელიტარული ჯგუფებისთვის, თქვათ ახალგაზრდებისთვის რაღაცა ასეთი საინტერესო აზრები, რომელიც ჩემი სხეული, ჩემი საქმეა, რაც ასე გართობის თავისუფლების გამოხატვის იდეებში დგას, მაგრამ ჩვენ არ ვსვამთ შეკითხვას, ყველას მიუწვდება ხელი თუ არა თავისუფლების მიმართ და არსებობს თუ არა მატერიალური საფუძვლები ამ თავისუფლებისთვის, ხო? სწორედ ამიტომაც მემარცხენე პერსპექტივიდან ჩვენ გვაინტერესებს გათავისუფლების იდეა, რომელიც სწორედ ჩაგვრისგან, ეს იქნება ეკონომიკური, სოციალური, კულტურული ჩაგვრისგან გათავისუფლების იდეა გვაინტერესებს. და ჩვენ საზოგადოებაში გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ღრმა ეკონომიკური თანასწორობა და ის იდეალები თუ ფასადები რაღაცა დემოკრატიის ან გათავისუფლების
არის ხო, რომელიც შეიძლება თბილისის თბილისში არის დღეს ესეთი ხელშესახები ან ამაზე ვიღაცები ლაპარაკობენ და პერიფერიების დიდ ნაწილი სრულად გარიყულია ხო ამ პროცესებიდან. ამის მიღმა ხო ღრმა ეკონომიკური თანასწორობის მიმართ, რომელიც საერთოდ განვითარების ამ პროექტიდან უმრავლესობას გარიყავს, თუმცა თვითონ ამ განვითარებას პროექტზეც უნდა ვილაპარაკო და ალბათ გავაკრიტიკო და ნამდვილად გავაკრიტიკებდი, ხო? მეორე საკითხი არის ის, რომ ჩვენ საზოგადოებაში გარკვეული დემოკრატიული პროცესები თუ მოდერნიზაციის პროცესები დაიწყე ისე, რომ ეს არ ყოფილა სოციალური კონსენსუსის საგანი და არსებულ პოლიტიკურ ჯგუფებს არ შეუქმნიათ ის პლატფორმები, რომელიც ამ კონსენსუსს შექმნიდა, ხო? ამდენად შეიძლება ითქვას, რომ საყოველთაო თანხმობა იმაზე თუ ჩვენ როგორი ქვეყანა გვინდა რომ ვიქცეთ, რა ტიპის სამართლიანობის იდეები გავატაროთ, დემოკრატიის იდეები გავატაროთ, ეს ჩვენ არაგურჩევია და ეს მუდმივად იყო პირდაპირი კოპირება გარკვეული გეოპოლიტიკური ინტერესების, იდეების, პროექტების და შეიძლება ითქვა, რომ საქართველო აი ამ უკიდურეს პერიფერიაშია დასავლეთის, რომელიც მუდმივად ცდილობს მიბაძოს, გაიმეოროს ის იდეები პოლიტიკური თუ სხვა ტიპის, რომელიც დასავლეთის ცენტრებში არსებობს. ეს კონსენსუსი იწვევს ძალიან ღრმა გარიყულობას. სწორედ ამიტომაც არის, რომ გარკვეულ სოციალურ წინააღმდეგობებს და რეზისტენციებს არსებული პოლიტიკური პროცესები ქმნის, ხო? და ალბათ კიდევ ერთი საკითხი, რომელიც უნდა დავასახელოთ, ეს არის რის ხარჯზე მოხდა განვითარებად მონათლული პროცესების განხორციელება. ხო, თქვა იგივე ვარდების რევოლუციის შემდეგ ის მოდერნიზაციის პროცესი, რომელიც პოსტრევოლუციურმა ელიტამ დაიწყო, პრინციპში იყო ძალიან რეპრესიული, ხო, ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ, თქვა იგივე ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, წვრილმანი დანაშაულებების მიმართ, რომელმაც ძალიან დიდი რაოდენობის პატიმრები და მე ამ საპატიმროებში უკიდურესად მძიმე და მასობრივი უფლების დარღვევის ფაქტები შექმნა, ეს იყო შეკრების თავისუფლების დარღვევის ძალიან მძიმე ფაქტები ქუჩებში, როდესაც ადამიანებს უბრალოდ საჯარო სივრცის განცდას აღარ ჰქონდათ, ეს იყო სოციალური სასოწარკვეთა და ძალიან ღრმა ეკონომიკური თანასწორობა და სწორედ ვარდების რევოლუციის შემდეგ განვითარებული ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად 2011 წელს საქართველო ყველაზე ეკონომიკურად უთანასწორო ქვეყანა აღმოჩნდა პოსტსაბჭოთა სივრცეში. ამიტომ ეს დემოკრატიის სახელით მიმდინარე პროცესები იყო ტრავმატული ჩვენი საზოგადოებისთვის, ხო? რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს, რომ ეს სინამდვილეში დემოკრატიული პროცესები იყო და ჩვენ უნდა სადავო გავხატოთ ეს იდეა. უბრალოდ ჩვენ დემოკრატიაზე ვლაპარაკობთ მხოლოდ როგორც უმრავლესობის არჩევაზე, როგორც მედიის თავისუფლებაზე დღეს, როგორც უმცირესობის უფლებებზე, მაგრამ დემოკრატიის იდეას ჩვენს კონტექსტში, ჩვენ საჯარო პოლიტიკურ თუ აკადემიურ დისკუსიებში დაკარგული აქვს ძალიან მნიშვნელოვანი განზომილება, ეს არის სოციალური სამართლიანობის განზომილება. იმ პირობებში, როდესაც ადამიანებს კეთილდღეობის ბაზისური გარანტიები არ აქვთ, როდესაც მათ არ აქვთ დრო მოახერხონ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა ან თვით განვითარება, როდესაც ჩვენი განათლების სისტემა უკიდურესად უთანასწორო და უხარისხოა, ჩვენ არ შეიძლება ვილაპარაკოთ დემოკრატიაზე. ხო, თუ ჩვენ არ გვექნება სამართლიანი და ინკლუზიური სახელმწიფო. ამიტომაც როდესაც ჩვენ მოვნიშნავთ უმრავლესობას ასეთად, ხო? მე კიდე ერთხელ მინდა გამოვაცალკევო ხალხი და უმრავლესობად ბნელებად მონიშნული უმრავლესობა, ამავდროულად ის სასულიერო პირები, რომლებიც თავის მიკროთემში, სამრევლოებში ახერხებენ პოზიტიური პრაქტიკების შექმნას და მეორეს მხრივ ბუნებრივია პოლიტიკური ინსტიტუტი საპატრიარქო სახით, რომელიც დღეს ჩაგრულობით პოლიტიკას ატარებს. მე არ მახსოვს, ის არსებითად შეიძლება ითქვას, რომ საპატრიარქო არის შეზრდილი არსებულ პოლიტიკურ და ფინანსურ ელიტებთან. მე არ მახსოვს არც ერთი მძაფრი განცხადება მაშინ, როდესაც მუშები იღუპებოდნენ უკიდურესად მძიმე სამუშაო პირობებში. მე არ მახსოვს განცხადება, როდესაც ახალგაზრდა საპატრიარქოს განცხადება, როდესაც ჩვილები და ბავშვები იღუპებიან შიმშილისგან ან მძიმე ექსპლუატაციური შრომისგან. ხო, რეალურად შეიძლება ითქვას, რომ საპატრიარქო დღეს არის არა ღარიბი, უფლება ჩამორთმეული, დეჰუმანიზებული, ღირსება აყრილი უმრავლესობის მხარეს, არამედ არის სწორედ იმ ელიტების მხარეს, რომლებიც სხვის ხარჯზე ახერხებენ გამდიდრებას და კეთილდღეობას. ამიტომაც მე თქვა აი იმ კრიტიკას, რომელიც საპატრიარქოს მიმართ არსებობს, შეუერთდებოდი სწორედ იმ ძალაუფლებრივი განზომილების მიმართ, რომელიც ეკლესიას თქვა საპატრიარქოს სახით აქვს. ნუ გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ვახსენოთ თქვა იგივე ეს ეთნორელიგიური ნაციონალიზმის დისკურსი, რომელსაც ყველაზე მეტად აგენერირებს სწორედ საპატრიარქო და რომელიც ინკლუზიური
და თანა სწორი საზოგადოების განვითარებას ხელს უშლის, იმიტომ რომ ეს მუდმივად დევნის და გარიყავს სხვადასხვა ტიპის უმცირესობებს, ხო? აი ამ ამ პირობებში ხა მემარცხენე კრიტიკა შემოვიყვანოთ, რა მნიშვნელობა აქვს რელიგიას, ხო? პრინციპში დღეს უკვე ბევრი მემარცხენე ავტორი ლაპარაკობს, რომ რელიგია ოპიუმზე მეტია, ხო? და ვთქვათ, იგივე ეს დიალექტიკური გაგება ოპიუმის, რომ ის არის არამხოლოდ ტკივილის გაყუჩების შესაძლებლობა, არამედ ის გახდა განკურნების შესაძლებლობაც და მას ესეთი შინაარსი და კონტექსტიც ჰქონდათ, ამიტომ დღეს ბევრი ლაპარაკობს ზუსტად რაიგურისმა მარქსმა, ხო? ესეთი კლასიკური მატერიალისტური გაგება რელიგი მარქსისტული კრიტიკის რელიგიის თითქოსთა დაიყვანება იმაზე, რომ რელიგია არის ინსტრუმენტი, რომელიც ადამიანს ავიწყებს გაუცხოება საკუთარი თავისგან, საზოგადოებისგან, შრომითი პროცესებისგან და ის მუდმივად ფარავს სწორედ აი ამ ჩაგვრისგან მომდინარე გაუცხოების, ექსპლუატაციისგან მომდინარე გაუცხოების გადამალვას, ხო, რომ შეიძლება დღეს ცუდად ხარ, მაგრამ შენ ზეციურ სამყაროში ან სადღაც მომავალში, ხო, გაძლევს ნუგეში, როცა საჭიროა ბრაზი, ხო, მაგრამ ხო, მაშინ როცა ჩემ დააჯანყდე და ესე წინააღმდეგობაში ჩაერთო, ის გეუბნება, რომ რაღაცა მომავლის იმედად, ხო, შენ შეგძლია რომ ეს აიტანო და პირიქით ეს რაღაცა ტიპის განწმენდაც კი არის, ხო? თუმცა მეორე მხრივ უკვე დღეს ძალიან ბევრი ავტორი იწყებს მსჯელობას იმაზე, რომ წინ რელიგიებს გააჩნიათ ანტიკაპიტალისტური სენტიმენტი და ძლიერი სულისკვეთება და იმ პირობებში, როდესაც თქვა იგივე შეგვიძლია ვახსენოთ კარლ პოლანის, ხო, დიდი ტრანსფორმაციები, ის საუბრობს იმაზე, რომ სწორედ ამორთული უკონტროლო ბაზრები, როდესაც ის შედის უკვე გლობალიზებული სახით სხვადასხვა საზოგადოებებში, მას რა ახასიათებს, ხო? მას ახასიათებს ის, რომ ეკონომიკური ლოგიკა და ეთიკა, რომელიც დგას ასე ვთქვათ, დაგროვების, ინდივიდუალური გამდიდრების წარმატების იდეაზე, ეს ეკონომიკური ეთიკა მოიცავს ყველა სხვა სოციალურ, პოლიტიკურ და კულტურულ სფეროს, ხო? ეს არის იგივე პოლიტიკა, ეს არის სოციალური ურთიერთობები, ეს არის პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ, ხო? აი დღეს თქვა იგივე ნეოლიბერალური პროგრესის იდეაზე, როცა ვლაპარაკობ, თავისუფლება ჩვენს რეალობაში ნიშნავს თავისუფლებას ვაკეთო ის, რაც მე მინდა, თავისუფლებას ასე ვთქვათ, ინდივიდუალურად მივაღწიო რაღაცა წარმატებას, ბედნიერებას და მე ვიყო კარგად, ხო? მაგრამ ჩვენ არ გვაინტერესებს თავისუფლება სხვებისთვის და სხვების თავისუფლება და რეალური თავისუფლების მიღწევა, რომელიც მატერიალური საფუძვლები არ აქვს. ამიტომაც ვთქვათ, კარლ პოლანი ამ პროცესს აღწერს, რომ სწორედ აი ამ უკონტროლო ბაზრის იდეამ და ჰომო ეკონომიკუსის იდეამ, ხო, რომელმაც ყველა სხვა სასიცოცხლო სივრცის კოლონიზება მოახდინა ეკონომიკურმა ლოგიკამ. ხო? ამ თავისუფალ ამორთულ ბაზრები ამავდროულად ანგრევს იმ სოციალურ ქსოვილებს, რომელიც ამ საზოგადოებებს აქვს, სადაც არსებობს სოლიდარობის გამოცდილება, გაზიარებული ღირებულებები, გაზიარებული ეთიკა, ხო, გარკვეული ტრადიციები და ეს იწვევს მუდმივ დაპირისპირებებს. ძალიან ხშირად ეს ასე ვთქვათ, კონფლიქტი, რომელიც ამ თავისუფალ უკონტროლო ბაზრებს და მასთან დაკავშირებით ამ ტოტალურ ეთიკას, რომელიც მარტო ერთი ადამიანის გამდიდრებაზე და წარმატებაზე დგას, ამ იდეას უპირისპირდება სწორედ კონსერვატიულად მონიშნული ტრადიციებით. ამიტომ კონსერვატიულობის და კაპიტალიზმის მასთან დაკავშირებული პოლიტიკური იდეების დაპირისპირება მისთვის არის ძალიან ლოგიკური და ასე ვთქვათ, კანონზომიერი შეიძლება ითქვას. მაგრამ ეხა უფრო მეტიც შეგვიძლია რომ ვთქვათ, რომ სინამდვილეში რელიგია მაშინ, როდესაც ხა ჩვენ წაღამ თქვით, ხო, რომ დღეს ვერ ვიტყვით, რომ საპატრიარქო კაპიტალისტურ ლოგიკასთან დაპირისპირებულია. მეტიც ჩვენ ხედავთ, რომ ის ამით სარგებლობს და აკუმულირებასაც ახდენს მუდმივად კაპიტალისტ და არც ერთი ანტიკაპიტალისტური განცხადებაც კი არ მოგვისმენია პატრიარქისგან და გავლენიანი პირებისგან, ხო? მან თქვა ერთხელ რაღაც დროს მარქს. ხო, მესმის რომ რაღაც ეს საბჭოთა კავშირის ტრამვა ამ გავლენებს ახდენს, მაგრამ დღეს უფრო შორს წავიდა მემარცხენე ფილოსოფია, ხო? და ძალიან ბევრი ინტერპრეტაციები ამ მემართულებით. შესაბამისად მე ვამბობ, რომ რელიგიას აქვს რესურსი ამ დაპირისპირების და სხვა ეთიკის შექმნის, ხო?
რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება გახდეს სოციალური სამართლიანობის და გათავისუფლებისთვის ბრძოლაში. Თუმცა, მე არ მინდა რომ ეს იყოს რაღაცა ილუზია ან რომანტიზმი. Მე ვერ ხედავ ჩვენს რეალობაში ვერც ერთ სასულიერო პირს გავლენიან სხვა რაიმე პროცესს, რომელიც აი ამ სოციალური სამართლიანობის და ჩაგვრისგან გათავისუფლების ფილოსოფიას ასე ვთქვათ მოიძიებდა ჩვენს თეოლოგიაში და რაღაცნაირად მის პოლიტიკურ არტიკულირებასაც მოახდენდა, ხო? ამდენად ეს არის რაღაცა გადავადებული, მოაზრებული რაღაცა იდეა და რომანტიზმიც. თუმცა რა თქმა უნდა რაღაცა ეს მოლოდინები არ წყდება, იმიტომ რომ ჩემთვის არის ფაქტი, რომ ის ერთის მხრივ არის ფაქტი, რომ დღეს ეკლესია არის კრიზისში და ესეთი კრიზისი დიდხანს ვეღარ გაგრძელდება და შეუძლებელია პრინციპში და ალბათ რაღაც ეტაპზე გაჩდებიან იმ სხვერპლებს ამ კრიზისს, ხო, დაჟანგავს საკუთარ თავს. მაგრამ მეორე მხრივ მე სწორად გამიგეთ მაყურებლის ნაწილი გვიყურებს, შესაძლოა უკვირს, რომ მე არ შემოვდივარ დისკუსიაში, მაშინ შესაძლოა არ ვეთანხმებოდე, ხო, და ჩვენ ვიცით რა ერთმანეთს შესაძლოა არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ მე ჩემთვის ძალიან საინტერესოა ამ პოზიციების პრეზენტაცია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა მივცეთ ტრიბუნა მემარცხენე აზრს იმისთვის, რომ გავიმრავალფერო, როგორ განსხვავებულ აზრზეც არ უნდა ვიყოდეს, არ შეიძლება იყოს ჩაკეტილობა, ხო? ეს არ შეიძლება გქონდეს ეს ილუზია, რომ ხოლო ჩვენ ხა მე მჯერა, რომ ჩვენ გამუდმებით უნდა ვსტრესავდეთ საკუთარ იდეებს და ვატარებდეთ პრესინგში განსხვავებული აზრით. ამდენად მე ჩემმა პროფესიულმა გამოცდილებამ მათ შორის მასწავლა შევიდე ადამიანების წარმოდგენების იდეების შიგნით და ვიყურო ამ პრიზმიდან. ამიტომაც მე გამიკეთებია ესეთი, ხო, არამხოლოდ რელიგიების შემთხვევაში, ხო, არამედ იდეოლოგიების შემთხვევაშიც. ძალიან ბევრმა მემარცხენე ჯგუფმა საქართველოში ამ თვალსაზრისით რაღაცნაირად სადა დალაგება საპატრიარქოსთან, ხო? გასცა მესიჯები, რომ ეს აღარ არის რაღაც რადიკალური დაპირისპირება ამ იდეებსა და საპატრიარქოს შორის, ხო? ძალიან ბევრი ჯგუფი გადაჭარბებულია ცალკეულმა ჯგუფებმა, ხო? ცალკეულმა პირებმა, რომ ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში მემარცხენე მოძრაობა არც თუ ისე ძლიერია, ხო? ალბათ დამეთანხმები. რაღაც თვალსაზრისით ამან წარმოშვა ერთი მხრივ ცრუმოლოდინები იმით, რომ თქვათ გაფიცული მუშა რელიგიასთან, ასე ვთქვათ, რელიგიის კონტექსტში შეუძლია რელიგიურ კონტექსტ ინსტიტუტთან დაპირისპირება. და ამის გამოვლინებები შეიძლება ვნახოთ, მაგრამ შენ როგორ ფიქრობ, როცა ეს მუშა ემთხვევა მღვდელმთავარს, რომელიც მის გაფიცვაზე არ მიდის, ხო? მღვდელმთავარი, რომელიც აბსოლუტურად დისტანცირებულია მისი მრევლის, ხო, და მისი ყველაზე ღარიბი მრევლის პრობლემებს, მის სიკვდილთან არის გაუცხოვებული, ხო, ბოლოს და ბოლოს მისი შვილების ცრემლებთან არის, ხო, გაუცხოვებული. მიუხედავად ამისა, ინახავს აი ამ ეს მუშა ინახავს აი ამ პატივისცემას, ხო, უჩოქებს მას, ემთხვევა, ხო, ხელზე. არის შემდეგ ძლიერდება ეს ძალიან რადიკალური მემარცხენე აზრი ამ ყველაფრის მიმართ, რომ არა, ამასთან არის საჭირო რადიკალური გამიჯვნა, იმიტომ რომ შეუძლებელია ჩაგრული ემთხვეოდეს ჩაგრელს და ოდესმე აი ამ ასე ვთქვათ ბრძოლის დასრულება მის სასიკეთოდ მოხდეს. რას უპასუხებ ამ მე მინდა უფრო ფართოდ გავშალოთ ეს პრობლემატიკა. რატომ ხდება ისე და რა არის ამის მიზეზი, რომ ჩაგრელი ვერ აცნობიერებს ღია აშკარად ჩაგრას ამ მემარცხენე პერსპექტივიდან და მეორე მხრივ ხომ არ გეჩვენება, რომ ლეგიტიმურია იმ მემარცხენე აქტივისტების ასე ვთქვათ ლოგიკაც, რომ ამ კონტექსტში ხედავენ, ხო, სიტუაციას, ხო, ჩვენ ამ კონტექსტში ცხოვრობთ. თუმცა ამბობს, რომ არა, საჭიროა რადიკალურად გავემიჯნოთ აი ამ ყოველგვარ რელიგიურობას, მათ შორის ტერმინოლოგიურად, ხო? მათ შორის არ შეიძლება, ასე ვთქვათ, კომპრომისი ამ ტერმინოლოგიასთან, არ შეიძლება ჩაგრული კლასის რელიგიურობასთან კომპრომისი და ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ აღმოუფხვრათ ეს რელიგიურობა, რომ მან აღარასდროს, ასე ვთქვათ, გააყუჩოს
ტკივილი, როცა ეს ტკივილი იძლევა სიგნალს, რომ რაღაცას ფუნდამენტურად, რაღაც ფუნდამენტურად საჭიროებს მკურნალობას. Ისეთ ალბათ პირველი რაც ამ კუთხით უნდა ითქვას არის ის რომ მე მგონია რომ ჩვენ საზოგადოებაში სადაც ზოგადად რელიგიური სენტიმენტები არის ძლიერი მე მგონია რომ პირიქით მათ შორის რელიგიური ცოდნის თუ თეოლოგიური ცოდნის გამოყენება სტრატეგიულად უფრო მეტი ინკლუზიის შესაძლებლობას იძლევა ანუ იმის თქმა მინდა რომ პირიქით ეს ენა რელიგიასთან დაპირისპირების ენა არ მგონია რომ რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფს გამოადგეს ხო იმიტომ რომ მათ შორის 90-იან წლების შემდეგ აი ეს კატაკლიზმები რომელიც ჩვენ მასაზოგადოებამ გამოიარა ამ ფონზე რაღაცნაირად საეკლესიო სივრცეები მაინც გახდა ერთის მხრივ რაღაცა ტიპის იდენტობის შემქმნელ სისტემათ სამწუხაროდ მეკეთ ეს ეროვნული მოძრაობაც რაღაც თვალსაზრისით ცოტა არ იყოს ამ რელიგიურ ნაციონალისტურ ისტერიაში რაც ხო რაც ასეთ კანონზომიერი იყო ამავდროულად ხო ანუ ერთის მხრივ ეს იყო რაღაცა ტიპის კოლექტიური იდენტობა რომელიც ჩვენს საზოგადოებას შექმნა სამწუხაროდ იყო ეს ძალიან პრობლემური თქვა და ეთნორელიგიური ნაციონალიზმი ეთნოცენტრისტული იდეებით გაჯერებული მაგრამ რაღაცა ტიპის ერთობის და კოლექტიური იდენტობის შექმნა ეკლესია მოახდინა მეორეს მხრივ მან შექმნა სოციალიზაციის სივრცეები და რაღაცა ეს თქვა იგივე გახსნილი ეკლესიები სამრელოები ყველა უბანზე და რაღაცა ტიპის საერთოობა მან შექმნა, ხო? და რა თქმა უნდა, ამის ბრალი არის ის, რომ ჩვენ მუდმივად ყავდა ძალიან სუსტი პოლიტიკური აქტორები, რომლებიც პოლიტიკური ალტერნატივა ვერ შექმნეს, ხომ? ახალი ერთობის, ახალი მაკონსოლიდირებელი პროექტი, რომელიც ჩაანაცვლებდა და რომელიც უფრო მეტად უნივერსალურ, ინკლუზიურ სამართლიანობის იდეებს დაეფუძნებოდა, ხო? ამავდროულად ჩვენ, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი საჯარო სივრცეები მუდმივად ნადგურდება, მათი პრივატიზება ხდება, ფიზიკურადაც კი აღარ გვაქვს საჯარო სივრცეები და ამავდროულად უბრალოდ ადამიანებს მასე რესურსი და ასე ვთქვათ დროც კი არ აქვთ იმისთვის რომ მათ რაღაცა სოციალიზაციის სხვა თქვა უნივერსალურ პრინციპებზე დაფუძნებული გაერთიანებები და ის შექმნას. ამიტომაც ეს რეალობაშიც ვართ რაღაცნაირად ძალიან ლოგიკურია იმ დინამიკების იმ ეკონომიკური თუ სოციალური პოლიტიკის რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. და ამ ფონზე იმის თქმა მინდა როცა ეს კოლექტიური იდენტობა მაინც უკავშირდება რელიგიურ საკითხებს მე ვფიქრობ რომ პირიქით მასთან დაპირისპირება უფრო კონტრპროდუქტიული იქნება და სტრატეგიულად პირიქით არის ეს მნიშვნელოვანი. შეიძლება წაკითხები შევცვალოთ ამ შემთხვევაში. ხო, დასრულებული პოზიცია. ხო, ანუ ამის მოდით ასე ვთქვათ, ხა, როდეს რელიგიას რა რესურსი აქვს, ხო? ანუ პირველი საკითხი არის ის, რომ მინიმუმ რელიგია ლაპარაკობს სულიერებაზე და ადამიანობაზე, ხო, ჰუმანიზმზე, რომელიც მისთვის უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და ჩაგვრა ნიშნავს დეჰუმანიზებას. როდესაც ვიღაცა ჩაგრავს ვიღაცას, ამ შემთხვევაში ველაპარაკობ სისტემები ჩაგრავენ ადამიანებს, ხო? თუ ელიტები, ბუნებრივია, რომ რელიგიას უნდა ინტერესებდეს ამ ჩაგვრისგან გათავისუფლების საკითხი, იმიტომ რომ ის ადამიანობას, ადამიანს აცლის ადამიანობას. ეს ამ საკითხით რელიგია უცებად უნდა დაინტერესდეს. და ბუნებრივია ისიც, რომ თქვა ქრისტიანობას არაინტერესებს მარტო სულიერი სამყარო, ხო? მას აინტერესებს აქ და ახლა ადამიანი როგორ არის და ვთქვათ იგივე გამათავისუფლებელი თეოლოგია, რომელიც ვთქვათ იგივე ლათინური ამერიკის წიაღში წარმოიშვა და მეორე მან სხვა ფორმებით შეიძინა იგივე აფრიკაში, ინდოეთში. ის ლაპარაკობს იმაზე, რომ თუ ღმერთი არის სიყვარულის იდეა და ღმერთი შემოდის ამ სამყაროში და მას აინტერესებს ეს სამყარო, იმიტომ რომ ვთქვათ ქრისტეს მთელი მოძღვრება და მთელი ეს აქტი, ხო, ამ სამყაროში შემოსვლის და დაცემის სხვისთვის დაცემის აქტია, ხო? თუ ეს ასეა, მაშინ ბუნებრივია, რომ ღვთისმსახურები სწორედ ამ გათავისუფლების და ჩაგვრისგან გათავისუფლების იდეაში უნდა შემოვიდნენ. მაგრამ ამ ხო იმის თქმა მინდა, რომ ამის ას აკადემიური არ თეოლოგიური მუშაობა, ამის გადააზრება არ მიმდინარეობს. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ახლა გარედან შემოსული რაღაც იდეები, რომელიც ჩვენი რეალობის არც ფიქრის, არც რაიმე ტიპის პრაქტიკის ნაწილი არ არის. გულს ვალ დისკუსიაც არ მიმდინარეობს.
სხვაი, მაგალითად განმათავისუფლებელ თეოლოგიას, ხო, გუსტავ გუტიერესი, ლეონარდო ბოფი, ხო, ეს ავტორები, რომლებიც წერდნენ და ამბობდნენ, ეს ძირითადად ხდებოდა, რა თქმა უნდა, შემდეგ იყვნენ ასე ევანგელური მიმდევრები, ამ თეოლოგიის პროტესტანტები, მაგრამ ძირითადად კათოლიკე ეკლესიის შიგნით ხდებოდა, რაც ძალიან გასაგებია, იმიტომ რომ კათოლიკე ეკლესიაში რაღაც თვალსაზრისით გადალახულია ეს ინტერნაციონალურია, ხო, ამ სახელიდან გამომდინარე, საყოველთაო. Da am განთავისუფლების თეოლოგიამ რაღაც თვალსაზრისით ორთოდოქსიასთან ერთად, ხო, მართლმორწმუნეობასთან, დოქტრინასთან ერთად შემოიტანა და აუცილებელი, ასე ვთქვით, მთავარ აუცილებლობად აქცია ორთოპრაქსია, რაც ნიშნავს მართალმოქმედებას. Მან თქვა, რომ რაღაც თვალსაზრისით დოქტრინა არ შეიძლება ასეთი დისტანცირებული იყოს პრაქტიკისგან, ხო? Იმიტომ რომ პრაქტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და ამ თეოლოგიას ქონდა ძალიან საინტერესო იდეა, რომელიც ჩვენში ჩვენ სრულად უცნობია. Მიუხედავად იმისა, რომ მას ყავდა გამორჩენილი, გამორჩეული სიმპათიზანტი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში, ბასილ კობახიძე, ხო? ის იყო უკანასკნელი მემარცხენე მღვდელი, ხო, ქვეყანაში, რომელიც ობიექტური მიზეზების გამო საჯარო სივრცეს ახლა ჩამოცილებულია, ხო, მაგრამ მან ასე ვთქვათ გადასცა ეს სიმპათია არაერთ ადამიანს, სხვათა შორის, რომელიც ამ საკითხზე მუშაობას აგრძელებს და მიუხედავად იმისა, რომ მე კრიტიკული თვალით ვუყურებ როგორც ბევრ სხვა თეოლოგიას, ამ თეოლოგიასაც მე ვისურვებდი, რომ ეს დისკუსია გამოცოცხლებულიყო, ხო? გამოცოცხლებულიყო დისკუსია იმის შესახებ, გვაქვს თუ არა საზოგადოებას კოლექტიური ცოდვა, მაგალითად სიღარიბის სახით, არის თუ არა სიღარიბე უკანასკნელ ღარიბამდე, ვართ თუ არა ცოდვილები, თუ ცოდვა ეს არის უბრალოდ ღრმად ინდივიდუალური საკითხი, ხო? მაგრამ მეორე მხრივ, ის საფრთხეები, რომელსაც მე ვხედავ ამ თეოლოგიაში, შესაძლოა არც თუ ისე სასარგებლო იყოს თავად მემარცხენე აზრისთვის. Потому что თუ მემარცხენე აზრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სულიერების პრიმასი, ხო? რაღაც თვალსაზრისით ამ თეოლოგიაში ქრისტე დანახულია ისტორიის იესოდ, რომელიც ისტორიული პერსონაჟია და რაღაც თვალსაზრისით არსებობს საფრთხე, რომ მისი განმათავისუფლებელი აქტი დაყვანილ იქნას კლასობრივი ბრძოლის განთავისუფლებამდე, ხო? რაღაც თვალსაზრისით ის ესკატონი, რასაც ქვია, ხო, ახალი ცად, ახალი მიწა, რომელიც დაპირებულია, ხო, შემდეგია, ბოლო აღსასრულია, ხო? რაღაც მხრივ არ გადმოიციოს მიწაზე, იმიტომ რომ ქრისტიანობა გვინდა თუ არ გვინდა და ამ პრაქტიკების დაბალანსება შესაძლებელია, მაინც ზეცისკენ გაშვერილი თითია, მაინც არსებობს აი ამ, ასე ვთქვათ, ღრმად ის პოლიტიკურია თავისი მნიშვნელობით, თავისი სულიერებით და ჯანყს წარმოადგენს სწორედ იმიტომ, რომ მიზნად შესაძლოა სულ არ ჰქონდა ის, რაც შესაძლოა რომელიმე იდეურ ნაწილს ჰქონდეს. ამდენად ის შეიძლება როგორც სპირიტუალიზმი დამხმარე აღმოჩნდეს ამა თუ იმ ჩაგვრის წინააღმდეგ, მაგრამ ის არ შეიძლება ჩართული, ის ვერ იდეოლოგიზდება ჩემი აზრით ტექსტზე, ვერც მემარჯვენე მხრიდან, ვერც მემარცხენე მხრიდან, იმიტომ რომ მას აქვს რაღაც სხვა მიმართება და ქადაგებს რაღაც მაქსიმებს, რომელზე ძალადობაც სხვადასხვა იდეოლოგიური პლატფორმიდან ასევე შესაძლებელია. Მაგრამ მიუხედავად ამისა, ის აბსოლუტური გამიჯნულობა რწმენასა და საქმეს შორის, ხო, ღარიბებსა და ეკლესიას შორის, მღვდლებსა და ეკლესიას შორის, ხო, რომელიც თავის დროზე აი ამ იმპერიასთან ეკლესიების შერწყმით და შეზრდით შეზრდაში გამოიხატა, ხო, ის გახდნენ ელიტები, ხო, მეუფეებს რომ ამბობ დღეს გონიათ, რომ ეს არის რაღაცა სპეციალური ტერმინის მეფეს გულისხმობს, ეპისკოპოსები მეფედ მიმართავენ, ხო, საკუთარ თავს, ასე უხმობენ საკუთარ თავს. და ამ გამიჯნულობაში, აი ამ ტრაგედიაში მე მახსოვს ისევ ვასილ კობახიძის ერთი პოსტი, გაბრაზებული პოსტი, როცა ჭიათურაში რაღაც მოხდა, მორიგია ესეთი საშინელი შემთხვევა და მან იკითხა, რომ სად არის ადგილობრივი მღვდელმთავარი დანიელ დათუაშვილი, სად არის ამ დროს, ხო? იმიტომ რომ რევლისგან ასე დისტანცირებული, ასე ხიჩატეხილი სასულიერო დასი საერთო ჯამში იქნება გაძევებული
აი ამ ხალხის ბუნებიდან, ხო? იმიტომ რომ ჟამთა სვა რაღაც თვალსაზრისით აქეთკენ მიდის საერთო ჯამში, ხო? ეკლესია იცვლება და თუ ის ვერ ახერხებს იპოვოს სუტრად საერთო შეხების წერტილი ვერ ახერხებს იყოს იდგეს ხალხის მხარეს, ამ ეკლესიას დიდი დღე არ უწერია. Ამდენად სახარების წაკითხვის რა ალტერნატივებს ხედავთ და არა მხოლოდ სახარების წაკითხვის, ხო? ისლამის წაკითხვის რა ალტერნატივებს ხედავთ, იმიტომ რომ ესეც ძალიან დიდი პრობლემაა, ხო? რომ რაღაც თვალსაზრისით ჩვენ ამ ტექსტებზე ძალადობთ ხოლმე პოლიტიკური მოსაზრებებით მათ შორის, ხო? და ჩვენს ქვეყანაში ისლამი მეორე დიდი რელიგიაა. მე მესმის რომ ეს ძალიან რთული კითხვა, მაგრამ აი ამ კონტექსტში, ხო? აი ამ ორი, ვთქვათ, აბრაამიანული რელიგიის შიგნით, ხო? რადგან ორ დიდ კონფესიას ვეხებით ამ ქვეყანაში. Როგორ შეიძლება სად მოიპოვება ეს შეხების წერტილები, სოლიდარობის წერტილები? Უფრო დოქტრინაში და აი ამ შელობაში თუ უფრო პრაქტიკაში, უფრო პრაქტიკებში და რა შეიძლება აღმოჩნდეს ეს პრაქტიკები ამ მიმართულებით ბოდიში გამიგრძელ და სიტ. ხო, ბუნებრივია რა ღრმა თეოლოგიურ საკითხებში ვერ შევალ და არც უნდა შევიდე, იმიტომ რომ ეს უპასუხისმგებლობა იქნება ჩემი მხრიდან. უბრალოდ ჩემთვის ერთი გარემოება არის ნათელი, რომ მაშინ როდეს რელიგიას აინტერესებს არამხოლოდ სულიერი გათავისუფლება, არამედ ის თუ როგორ ვახერხებია ამ სულიერ გათავისუფლებას და თუ მე ვარ უფლებო, უფლება აყრილი, ღირსება აყრილი, ექსპლუატირებული და მე მოცალეობის შესაძლებლობაც კი არ მაქვს იმისთვის რომ მოვახერხო ვთქვათ მედიტაცია, ლოცვა, ზიარება რელიგიურ ცოდნასთან. ბუნებრივია რომ ეს საკითხი უნდა რელიგიას აინტერესებდეს. ხო, მეორე მხრივ ი მაშინ როდესაც ქრისტეს იდეა არის რადიკალური მსხვერპლშეწირვა სხვისთვის, ხო? და უარი ამავდროულად ტრიუმფალიზმზე, რომელიც ძალაუფლებაზე უარს გულისხმობს, ჩემთვის უკვე ნიშნავს იმას, რომ იქ სადაც არის ძალაუფლება, ღვთისმსახურების თავი ფუნქცია, სწორედ ამ ძალაუფლებასთან დაპირისპირება. ბუნებრივია, ეს დაპირისპირება, ხო, ერთის როცა ჩვენ გვაქვს ეს ჩაგრული და ჩაგრული, ხო? დეჰუმანიზებულია ჩაგრული. მას აქვს ჩამრთმეული საკუთარი, ანუ მის რესურსები და საკუთარი თავი, საკუთარი დროც. მაგრამ ამავდროულად დეჰუმანიზებულია ჩაგრულიც, ხო? იმიტომ რომ მას რეალურად ის ადამიანობის წინააღმდეგ და სულიერების წინააღმდეგ მოდის საბოლოოდ, როდესაც სხვას ართმევს, გლეჯ, ხვლებს და ასე შემდეგ. მე მართლა მაინტერესებს, თქვა იგივე სხვა ღვთისმსახურები, როდესაც თქვა შემოწირულობას ან რაღაცა პატივს იღებენ, თქვა აი სხვა ჯგუფებიდან, ხო, ეკონომიკური, პოლიტიკური ჯგუფებიდან, რომლებიც სწორედ ამ უსამართლო პოლიტიკას ატარებენ და საკუთარ დაგროვებას სხვების ხარჯზე, ადამიანების ბუნებრივი რესურსების ის ხარჯზე ახერხებენ, მაგას რა თავი გავანებოთ, ხო? რა ეთიკა ამის უკან, ხო? ამიტომ მე მგონია, რომ საპატრიარქომ ამ საკითხებს, ამ კითხვებზე პასუხი უნდა გასცეს. მე ძალიან რთულად წავაწყდები ამ პრაქტიკებს. მაგალითად, ბოლო ჭიათურის გაფიცვის დროს ადგილობრივი ეპისკოპოსები ადგილზე იყვნენ და ერთი შეხედვით ეს გამიხარდა, თუმცა მეერე ვუსმინე მის გამოსვლას აქციაზე, სადაც მან არც ერთის სამართლიანობასთან დაკავშირებული საკითხი არ თქვა, ანუ ეს თეორიულადაც ასე ვთქვათ არაჩვენა. თუმცა ის ლაპარაკობდა იმაზე, რომ რა თქმა უნდა ქართული რესურსი ჩინელებს და ვიღაც გადაგوارებულ და გადაჯიშებულ ჯგუფებს არ უნდა მიიქცეთ. ანუ მისი სოლიდარობა ამ შემთხვევაში იყო მთლიანად ქსენოფობია ბაზე აგებული და ამ ინტერესთა მხარეს აღმოჩნდა, ალბათ იმიტომ რომ ამ ინტერესთა მხარეს აღმოჩნდა საბოლოო სახელმწიფოც და სხვა ჯგუფებიც. თუმცა აქ არაფერი არ იყო სამართლიანობის ან ჰუმანიტური, საერთოდ არაფერი არ იყო, ხო? ამიტომ ბუნებრივია რომ მე არ ვარ იმ ილუზიაში რომ ეხა რაიმე რესურსი არსებობს და ვინმე ამაზე ფიქრობს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ სწორედ საჯარო სივრცეში ამაზე ლაპარაკი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ისლამზე თქვით და პრინციპში არის საინტერესოა ის რომ ის ისლამი დღეს უფრო ცოცხალი რელიგია ვიდრე ქრისტიანობა. ცოცხალი იმიტომ რომ ის რწმენის საკითხი უფრო ჩვენი მუსლიმი
მოქალაქეებისთვის, რომლებიც ისლამურ იდენტობას ინარჩუნებენ ძალიან დიდი წინააღმდეგობის და ჩაგვრის ხარჯზეც და იგნორირების ან გარიყულობის ხარჯზეც, ხო? ერთის მხრივ, ანუ ის ნამდვილად ესეთი ცოცხალი რწმენითი გამოცდილება, მაშინ როდესაც სამწუხარო ჩვენს რეალობაში ქრისტიანული მართლმადიდებლობა უფრო მეტად იდენტობის და ნაციონალიზმის საკითხია, ვიდრე გააზრებული რწმენის საკითხი, თუმცა რა თქმა უნდა არსებობს პოზიტიური პრაქტიკები და ესე ხელაღებით ლაპარაკი აბსოლუტურად პრობლემური იქნება, ხო? ანუ მასზე როგორც რაღაცა სოციალურ პრაქტიკაზე რო ვილაპარაკოთ. Და მეორე საკითხი არის ის, რომ ისლამში ასეთი საერთოობის, საერთობის ეთიკა, კოლექტიურობის ეთიკა, გაზიარების ეთიკა არის ძალიან მაღალი. ხო, აი მაგალითად ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ვთქვათ აჭარაში იქნება ეს თუ პანკისში, ვთქვათ მუსლიმების სოლიდარობა არის ხოლმე უპრეცედენტო, ხო? ვთქვათ იგივე ეს ზაქათის წესი ან იფთრების და ვთქვათ რამადანის დროს ღარიბებისთვის, ქრივებისთვის, ხო და ასე შემდეგ, სოციალურად მოწყვეტილი ჯგუფებისთვის ამ სიკეთების გაზიარება, ერთმანეთში მხარში დგომა, მაგალითად როცა სახსაშენებენ მთელი სამეზობლო ეხმარება ერთმანეთს, ხო? ანუ ეს საერთო ძმობის და კოლექტიურობის იდეა არის ძალიან ძლიერი და ამავდროულად ისლამი კიდევ უფრო მეტად არის დაპირისპირებული იმ გლობალურ ეკონომიკურ ეთიკასთან, რომელიც სწორედ აი ამ ჰედონიზმზე, თვითგანვითარებაზე და ინდივიდუალური კეთილდღეობის ფეტიშიზმზე დგას. Ну, раз მას შორის გეოპოლიტიკურია. ხო, ამიტომ მე ვერ გავასწრებ ფსიქოლოგიურ პასუხს, ხელაბუნებრივი იყო. Ხო, არ ქონდა ილუზია, რომ ვუპასუხებდით ამას, ხო? მე უბრალოდ მინდა, რომ რაღაც თვალსაზრისით ამ გადაცემის ერთ-ერთი მიზანიც ის არის, რომ არა ის, რომ კატეხიზმოსავით ყველა კითხვაზე ერთი პასუხი მოდიოდეს, არამედ ბიძგი მივცეთ რაღაც დისკუსიას, ხო? ან საფიქრელი გავუჩინოთ ვინმეს მათ შორის საკუთარ თავს, ხო? აი ერთს გიტყვი თუ შეიძლება კიდე. აი თქვა წეღემ თქვი, რომ თქვა ისლამი ამ გეოპოლიტიკური ასპექტების გამო, რომელსაც თქვა მათ შორის ეს იმპერიალისტური თუ კოლონიზაციის თუ ნეოკოლონიზაციის გამოცდილება ძალიან ძიმე აქვს, ის მუდმივად აი ამ დაძაბულობაში არის, ხო, იმ საჯარო ეთიკასთან თუ ფილოსოფიასთან, რომელიც აი დღეს ამ ნეოლიბერალიზმზე დგას და იმ პროგრესის დასავლურ კონცეფციაზე. და საინტერესოა ის, რომ თქვა იგივე მართლმადიდებელი ეკლესიაში ძალიან ხშირად არის, ხო, თქვა გლობალიზაციასთან დაპირისპირების ეს იდეა პოპულარული. თუმცა ამ დაპირისპირებაში მთლიანად არის გადამალული ჩაგვრის შინაარსი, ხო? იმიტომ რომ თქვა იგივე განმათავისუფლებელ თეოლოგიაში ეს იმპერიული სიმშვიდე, ხო? ანუ რაზე დგას ის უსაფრთხოება, თანამედროვე უსაფრთხოება, რომელზეც დგას გეოპოლიტიკა. ხო, ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ეს არის ახალი იმპერიალიზმის ფორმა, რომელიც გლობალურ სამხრეთში, პერიფერიებში წევს რესურსების აკუმულაციაში, დიდარ ჩრდილოეთის, ხო, გავლენიანი აქტორების ხელში იწევს, ვთქვათ, იგივე გარემოს დაბინძურებას, ექსპლუატაციას, ადგილობრივ პოლიტიკურ ავტონომიაში ჩარევას და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენს თეოლოგიას, ხო, როგორ ვთქვათ, ალბათ, რაც იმ რელიგიურ აზრს, რომელიც ამ კუთხით არსებობს, მთლიანად აქვს გამოცვლილი ძალაუფლებრივი შინაარსი. ისინი ალაპარაკობენ მაგალითად გლობალიზაციაზე, როგორც გლობალიზებულ ეკონომიკაზე, რომელიც იწევს გაღარიბებას, ჩაგვრას, ექსპლუატაციას, ბუნებრივი რესურსების ექსპლუატაციას. ხო, არა ინტერესებს პოლიტიკური დემოკრატიის საკითხი, ხო? დღეს თქვა თქვენ ახსენეთ კლასობრივი პოლიტიკური კონსტრუქციული თეოლოგიაზე, როცა თქვა, თუმცა დღეს თანამედროვე გამათავისუფლებელი თეოლოგიის პრაქტიკები ბევრს ლაპარაკობენ გენდერულ ჩაგვრაზე, უმცირესობების ჩაგვრაზე, მკვიდრი მოსახლეობის ჩაგვრაზე, ეკოლოგიურ პრობლემებზე, ქუია საკითხებზეც კი, აი ამ საკითხებზეც რა არაფერი არ არის. ძალიან საინტერესო სიტყვა ქუიარი არის, ძალიან საინტერესო, ხო, შეიქმნა სალანძღავ სიტყვად, რომელიც შემდეგ ჩაგრულებმა აიღეს იმისთვის, რომ ეთქვათ, რომ ხო, ჩვენ ვართ აი ესეთი უცნაურები, საშინლები და ქართულად ალბათ სწორად გადმოდის, რომ პიდარასტები. ხო, ცოტაშეს ქრისტიანობამაც ეს გზა გაიარა. ქრისტიანი როგორც ასეთი, ხო, არსებობს ესეთი ლეგიტიმური მოსაზრება, მე მას ვეთანხმები, რომ სიტყვა ქრისტიანი, როცა ანტიოქიაში ქრისტიანებს ეწოდათ, ცოტა დამამცირებელი ტერმინი იყო, იმიტომ რომ ქრისტიანები საკუთარ თავს ეძახდნენ წმინდანებს, ხო, ღვთის რჩეულთ, ხო, მართალთ. მართალთ. ამიტომ ეს ქრისტიანის წოდება იყო რაღაც პარტიკულარულობის, ხო, აი ტემპორალური დროებითი პარტიულობის
დამამცირებელი ტერმინი, ხო, რომელიც ქრისტიანობამ შეიტვისა და ამ ყველაფერში აღმოცენდა ეს ეკლესია და რაღაც თვალსაზრისით, როცა უკვე იმპერიას ერწყმის, ხო, აი მონასტრების გაჩენა ეგ არის, ხო, რომ ქრისტიანობა ცდილობს შეინახოს საკუთარი წარსული და გამოცდილება ამ საძმოებში და მონასტრულ პრაქტიკებში, ხო, რომელიც უკვე ჩნდება. Am ყველაფერში როგორც პირველ ქრისტიანული კომუნის რაღაც გვარი, ხო, ასე ვთქვათ, კონსერვაცია ამ იდეების, ხო? ამდენად ქრისტიანული მონასტრები ძალიან მნიშვნელოვანი რამ არიან ამ თვალსაზრისით, ხო, რომელთაც აქვთ აი ეს გაზიარების პრაქტიკები, სწორედ რომ ისინი ერთად ცხოვრობენ, ერთად არიან დასახლებულები, ხო? Და ისინი რაღაც თვალსაზრისით იმეორებენ მარადიულად იმეორებენ აი ამ ესკატონს, რომელიც უნდა მოვიდეს, ხო, ამ შემთხვევაში ესკატონს ახალი ცად, ახალი მიწა, ხო, მეორე მოსვლის შემდგომ პერიოდში. ამიტომ ჩვენ ამ რელიგიაში, მართლმადიდებლობაში, ხო, ძალიან ხშირად ამბობენ, რომ ეს არის პროტესტანტული ალტერნატივა, რაღაცა სხვა, ხო, განთავისუფლების. სინამდვილეში ამ რელიგიების შიგნით არსებობს მრავალი პრაქტიკა, რომელსაც ჩემი მემარცხენე მეგობრები არ იყენებენ. Მაგალითად, ხო, ამაზე არ ფიქრობენ, არ წერენ, არ მსჯელობენ ამ მიმართულებით, მათ შორის იმიტომ, რომ რაღაც თვალსაზრისით ეს ადამიანები, ხო, გაუცხოვებულები არიან თავად ამ საეკლესიო პრაქტიკებისგან, რომელშიც მე გავიზარდე, ხო, მაგალითად, ხო? Და ამდენად გამონეკლესები არსებობს, რომელიც შესანიშნავად ხედავენ ამ სიტუაციას, მაგრამ სამწუხაროდ ეს მცირეა. ამდენად მე გადაცემისთვის რომ ამზადებოდი, ბევრი მასალა არ დამხვდა იმისთვის, რომ წამეკითხა და გამეგო იმათი აზრი, ვინც ამ პრობლემატიკაზე დაფიქრებულა და მათ შორის მემარცხენე მოძრაობის ბედზე ამ ქვეყანაში. ბოლო რეპლიკის შესაძლებლობა მინდა მოგცე და უნდა დავასრულოთ მეგონი დროს გადავარჩა. ხო, უბრალოდ მაინც ალბათ ბოლოს რისით თქმაც მინდა, ეს არის ერთის ხრივის, რომ მე მესმის, რატო არის მეორე ხრივის საპატრიარქო და ჩვენი ღვთისმსახურების დიდი ნაწილი ამ მდგომარეობაში. ხო, მათ შორის ცენტრალური პრობლემა ვფიქრობ, რომ ეს არის თეოლოგიური განათლების ჩავარდნა და ის საკითხები, რომელზეც ვთქვათ, ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ და კიდევ უფრო ფართედ დგას აკადემიურ თუ თეოლოგიურ დისკუსიებში, ჩვენი ასეთი განცდა მაქვს, რომ ეს არ არის ფიქრის ნაწილი საეკლესიო სივრცეებში. ამიტომაც მე არ მინდა, რომ მათ შორის ვიღაცებს დავაბრალოთ, ხო, რა მდგომარეობას გვაქვს, იმიტომ რომ ეს მიმდინარე პროცესები არის სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური პროცესების ნაწილი და რაღაცა თავისი ლოგიკა გააჩნია ამ პროცესებს, თუმცა მე იმეც გამოვთქვამ, რომ გამოჩნდებიან მომავალში ისასულიერო პირები, რომლებიც მოახერხებენ ერთის მხრივ რეფლექსირებას ჩვენი რეალობის და მეორეს მხრივ საკუთარ თეოლოგიაში და დოქტრინაში მოიძიებენ იმ ცოდნას, რომელიც საჯაროდ გამოსაყენებელი და საჯაროდ მნიშვნელოვანი იქნება უფრო სამართლიანი, უფრო ინკლუზიური საზოგადოების შექმნისთვის. და მე მგონია, რომ რაც საფუძველში ქრისტიანობის ეს სულისკვეთება და ეს იდეალები ნამდვილად არის. ეს როგორ მოითარგმნება, თქვი, იგივე მართლმადიდებლური თეოლოგიის გათვალისწინებით, ცალკე საკითხია, ხო, და მათ შორის ეს პრაქტიკაში როგორ გადაითარგმნება, თქვი, ეს პრაქტიკები სამონასტრო ცხოვრების, რომელიც თქვენ ახსენეთ, ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესოა. ეს სივრცე, ამ სივრცეებისგან ჩვენ ყველანი ვართ გაუცხოებული. სწორედ ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ ეს ძალაუფლებრივი განზომილებები გვაბრმავებს, არ გვიშვებს, უნდობლობას გვიჩენს, ხო, იმიტომ რომ თქვა ნდობას უნდა რაღაცა გამოცდილების შექმნა, რომ ნდობა შეიქმნას და ჯერჯერობით ეს გამოცდილებები შესაძლოა იყოს, ხო, საერთოდ არ იყოს შესულა, ხო, მაგალითად ეს გაუცხოვებაც. ამიტომ რაღაცა ამაზე მსჯელობა და რაღაცა ტიპის დიალოგის პლატფორმების შექმნა, მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და თუ საჯარო სივრცეები ამაზე მსჯელობას დაეთმობა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. და კიდე ერთი, რაც მე მინდა ვთქვა, ეს არის ის, რომ ამ დეჰუმანიზებისგან გათავისუფლება, რომელსაც ჩვენი პოლიტიკური და ეკონომიკური წესრიგი დღეს ქმნის, როცა ჩვენი მოსახლეობის დიდი
ნაწილს არ აქვს ადამიანური ცხოვრების, ღირსეული ცხოვრების ბაზისური საფუძვლები, აი ეს სწორად ამ ნეოლიბერალურ კონსერვატიულ დაპირისპირების გაგრძელება არის ის გამოცდილება, რომელსაც არანაირი გამოცდილება აღარ მოსდევს და რაღაცა ჩაკეტილი. Რა ეტაპზეა მემარცხენე აზრი პოზიტიური ალტერნატივის პოვნის ამ ყველაფერში? Რა ეტაპზეა ეს ყველაფერი? Როგორ შეაფასებდი შენ? Მე ვფიქრობ, რომ ბოლო პერიოდში ჩანს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ორგანიზების ნიშნები მემარცხენე პლატფორმიდან. Მე შეიძლება სიტყვა მემარცხენე არც გამოვიყენოთ და ვილაპარაკოთ სოციალურ სამართლიანობაზე. ხო, ბოლო პერიოდში სოციალურ სამართლიანობის თან დაკავშირებული, ვთქვათ, მსჯელობები და დისკურსები ძლიერდება ჩვენს საზოგადოებაში და სწორედ აი ამ დაპირისპირ დიქოტომიაზე, რომელიც დავიწყეთ მსჯელობა ამის პრობლემურობაზე, უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს. ხო, ჩდებიან ორგანიზაციები, პარტიები, პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ გამოვიდნენ აი ამ პროგრესის და ჩამორჩენის დაპირისპირებიდან და ახსნან, რომ სინამდვილეში რა გზა გავიარეთ, რა ისტორია გვაქვს ჩვენ და როგორ შეიძლება ჩვენ პოლიტიკურ დღესწესრიგში დავაყენოთ იმ ხმაწართმეული, ჩაგრული, უფლებაჩამორთმეული ადამიანების შესახებ და მათი მდგომარეობის შესახებ. როგორ შეიძლება ეს დავაყენოთ დღესწესრიგში? ამ პროცესში ჩემი აზრით ღვთისმსახურები, ქრისტიანები იქნებიან, მუსლიმები თუ სხვები, უნდა იყვნენ ჩვენი მოკავშირეები, ჩემი აზრით. და იმედი მაქვს, რომ რაღაც მომავალში, თქო, ესეთი მოკავშირეები და თანამებრძოლები გაგუჩნდება. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ეგზარქიებში, სხვათა შორის, ან დასავლეთ ევროპის ეპარქიებში, იზრდებიან მოდის კარგი სიგნალები, მოკლედ აი ამ სასულიერო პირთა ქადაგებებიდან და მე იმედი მაქვს, რომ აი ეს ეგზარქიებიდან დაბრუნებული ხალხი, ან რაღაც თვალსაზრისით, აი ეს სკოლა გადმოინაცვლებს ქვეყნის შიგნითაც, ხო? იმიტომ რომ მე ვიცნობ, აი უკვე არა ერთ მგვდელს, რომელიც სწავლობს დასავლეთში, ხო, რომელიც ნახა უფრო ფართო თვალსაწიერი გაუჩნდა, ხო? იმიტომ რომ შესაძლებლობები გაუჩნდა უფრო მეტი, ვიდრე აქ არის. რაღაც თვალსაზრისით აი ამ დისკუსიას მაინც გამოაცოცხლებს, იმიტომ რომ დისკუსია სჭირდება გამოთმებით ორი მხარე, ხო, ფონირება იმისთვის, რომ ის იქცეს საკუთარ თავს მნიშვნელობა შესძინოს და სამწუხაროდ ეს დისკუსია ძალიან ხშირად არ არსებობს, ან არის უკიდურესად პრიმიტიული, სწორხაზოვანი და სახელდებითი, ხო, ნეიმ კოლინგს რო ეძახიან, რომ შენ ესეთი ხარ, შენ ისეთი ხარ. ამდენად მე მიხარია, რომ ჩვენ ყოველთვის გამოგვდიოდა ეს დიალოგი და იმედი მაქვს, რომ გამოგვივა მომავალში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მადლობა იმ აქტივიზმისთვის და იმ ძალიან დიდი წვლილისთვის, რომელიც ამ ქვეყანაში რელიგიის თავისუფლების დაცვას და უმცირესობების უფლებების დაცვას მოახმარა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ყველა აქტივისტის და მოაზროვნის მოაზროვნესთან ურთიერთობა და საუბარი მითუმეტეს ამ გადაცემაში. დიდი მადლობა. დიდ მადლობას გიხდით თქვენს. საუბარი რელიგიაზე ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს მომავალ კვირას შევხვდები. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ და არ დაგავიწყდეთ მოიწონოთ ჩვენი Facebook გვერდი.